მოგესალმებით მეგობრებო, დღეს მე გასწავლით როგორ ავიღოთ ონლინე რპ-ში როგორ ავიღოთ პრავა. დალაიქეთ ვიდეო, გამაიწერეთ არხი, რომ არ გამოგრჩით ჩემი ვიდეოები. მოკლედ, აქ ვყიდულობთ, რომ როგორც აი მანქანას ვყიდულობთ 17 000-იანს, ან თუნდაც ნაყიდი გქონდეთ. აქ ვწერთ დახრილი ხაზი GPS. მერე აქ პირველივე შეხვალთ. აქ აწევთ, დაიცადეთ და აი ამას უნდა დააჭიროთ. დაიცადეთ, დაგეხსენოთ. აი ამ მეცამეტეს უნდა დააჭიროთ. აი ამ მეცამეტეს, აი მეცამეტეს. მეცამეტეს. რო დააჭერთ ხალხო, ამას ასე აიღებთ. აქ მოხვალთ. აკვე აი აქ ასე აიღებთ, აქ შეხვალთ ხალხო, აქ შეხვალთ. მერე აი ამას ასე აი დააწვევით და მე ანუ უკვე ავიღე. აი აქ რომ მიხვალთ და დააწვევით მაგას, აი ამას უნდა დააწვეთ ყვითლად. აი ამას უნდა დააწვეთ და ანუ მე ახლა მაქვს რა ქვია შესრულებული უკვე რა და ანუ მე მანქანაზე თავისუფლად დაგვსვავთ და შეგიძლიათ ანუ ასე აიღოთ რა. ანუ მოგინიშნავთ რა მანქანაში რო ჩაჯდებით ჯერ პრომოკოდი უნდა გამოიყენოთ. Black Mamba უნდა გამოიყენოთ თუ გინდათ ლუკას პრომოკოდი გამოიყენეთ, ლუკას ბანდა და ასე შემდეგ რა, ანუ პროსტა მანქანაც უნდა გყავდეთ, ანუ რა. მე ახლა მყავს მანქანა. აი ეს მანქანა მყავს. რატო ვერ ვიღებ ამ დედა აპეთქებულ მანქანას? დღესვისთვის სულ ეს იყო დალაიქეთ ვიდეო, გამოიწერეთ არხი, რომ არ გამოგრჩეთ ჩემი ვიდეოები.